ელექტროენერგიის ბუნებრივი აირის ან სასმელი წყლის განმეორებით უკანონო დატაცებისთვის ფიზიკური პირი 100 ლარით ჯარიმდება. სანქცია გაცილებით მაღალია იურიდიული პირის და დაწესებულებებისთვის, რაც 15000 ლარს გულისხმობს. Სწორედ არსებულ ნორმას ასაჩივრებს საკონსტიტუციო სასამართლოში ორგანიზაცია ახალგაზრდა ადვოკატები. მოსარჩელე მხარე მიიჩნევს, რომ მოცემული სამართლებრივი ურთიერთობის მიზნებისთვის ფიზიკური და იურიდიული პირები თანასწორი სუბიექტები არიან და ჯარიმის განსხვავებული ოდენობის დაწესება თანასწორობის პრინციპს ეწინააღმდეგება.